მოვიწოდებს. ყველა ეს მაღალი ტრიბუნიდან მოვიწოდებენ რომ ყველა და ეს გასა. ქართული ოცნება. მიხეილ სააკაშვილის ფოტოებით ოზურგეთის საკრებულოს ხდომაზე მისულ ოპოზიციონერ დეპუტატებს მმართველი პარტიაც საგანგებოდ მომზადებული დახვდა. პატიმრის ამჟამინდელი მდგომარეობით გამოწვეულ ოპონენტების პროტესტს ქართული ოცნების წევრებმა საპასუხო ბრალდებებით უპასუხეს. მესამე პრეზიდენტი საკრებულოს ხდომათა დარბაზში კიდევ ათობით საქმეზე გაასამართლეს და მკვლელად გამოაცხადეს. ოზურგეთის საკრებულოს ხდომაზე, სადაც მომავალი წლის ბიუჯეტს განიხილავდნენ, ვითარება იმდენად გამწვავდა, რომ სიტყვიერი დაპირისპირება ფიზიკურში გადაიზარდა. ნაციონალური მოძრაობის ქალ დეპუტატს, ქართული ოცნების ასევე ქალი დეპუტატები დარბაზის დატოვებას ძალის გამოყენებით აიძულებდნენ. თათია ნიკოლაშვილის მისამართით ისმოდა ფიზიკური ანგარიშწორების მუქარაც. Политикур оппонентებს შორის თითქმის 9 საათიან სიტყვიერდა ფიზიკურ დაპირისპირებას და მუქარას სხდომათა დარბაზში ადევნებდა თვალს ოზურგეთის მერი. ვითარების განმუხტვა არ უცდია არც საკრებულოს უსაფრთხოების სამსახურს. საბოლოოდ ნაციონალური მოძრაობის წევრებმა სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვეს და 2023 წლის ბიუჯეტი მმართველმა პარტიამ მათ გარეშე განიხილა. ხედავდით ფანტაზიორ და სიმულანტ რადიკალურ ოპოზიციას, რომელიც მუდმივად სისრუის რეჟიმში ტირაჟირებდა, რომელიც მუდმივად და განსაკუთრებით ჩვენ ვიხილეთ, როგორ უნდა მოეპარათ ახალი წელი ოზურგეთისთვის და ისინი არიან ჩაულებრივი გრინჩები ოზურგეთისთვის. მართლა მრცხვენია მათემატიკურად, მე რაც ვნახე, რა შეძახილები, რა შეურაცხმყოფელი ტექსტები ქონდათ მათ და ესენი არიან ადამიანები, რომლებიც პუტინთან მებრძოლ მთავარსარდალს კლავენ ციხეში. ისინი არიან თანამონაწილეები სახელმწიფოს გაყიდვის. ხმაურის ფონზე განიხილეს დღეს გორის 2023 წლის ბიუჯეტიც. პოლიტიკურ ოპონენტებს შორის დაპირისპირების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი აქაც მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის საკითხი გახდა. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გორის საკრებულოს ხდომაც საბოლოოდ პროტესტის ნიშნად დატოვეს. სიამოვნო მისი ამ მდგომარეობაში ფოტოს ნახვა. უნდა გადაიყვანოს საზღვარგარეთ სამყაროში. ამაზე მე შევიკავებ თავს საზღვარგარეთ. მიხეილ სააკაშვილის ფოტოებით მივიდნენ მისი თანაპარტიელები თბილისის საკრებულოშიც. მესამე პრეზიდენტის გათავისუფლების მოთხოვნით ბანერი საკუთარ ტრიბუნასთან გადმოფინეს და ქართული ოცნება სასიკვდილო პოლიტიკური განაჩენის გამოტანაში დაადანაშაულეს. ვითარება მაშინ გამწვავდა, როცა ოპოზიციონერმა დეპუტატებმა ქართული ოცნების თავმჯდომარე ახსენეს. ამბობდა თურმე, რომ 70 კილოიანი ადამიანი სიმულირებს და თითქოს რაღაც წვერზე და მის გაპარსულობაზე და გაუპარსავობაზე ამახვილებდა ყურადღებას. ეს წვერგაპარსული ნაძირალა ნამდვილად წესიერად ილაპარაკეთ თქვენ და აქ კიდე სახეებს ხედავდი, სადაც მომღიმარი სახეები. მიხეილ სააკაშვილი არის დამნაშავე, მან უნდა აგოს პასუხი კანონის წინაშე და ვერ დაუსხდება მართსაჯულებას. დავთავრდა. ტვენი გუნდისგან ამ ფონზე მხოლოდ ერთი რამ გვაკლია, გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკის ფარგლებში, ოთარ, მხოლოდ ის გაკლია, დაიძახოთ ბრბოს ძახილით, სიკვდილი, სიკვდილი, სიკვდილი. სხვა თქვენ არ
არ შეგიძლიათ, იმიტომ რომ თესავთ სიძულვილს, ღვარძს. მიხეილ სააკაძეშვილის ტრაგედია შეიძლება ჩვენ შვილებამდე ჩავიდეს, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ქვეყანა ძალიან ძვირი დაგვიჯდეს, ჩვენ დავკარგოთ ყველაფერი და დავრჩეთ ერთადერთი ქვეყნის იმედად რუსეთის და მე რუსეთში პირადად ცხოვრებას არ ვაპირებ. რომელ პატიმარს უჯდი უზის დედა გვერდზე? მითხარით ერთი პატიმარი საქართველოში, რომელთანაც დედა შედის, ან 1500 სტუმარი ყავდა. სწორედ ირაკლი კობახიძის რიტორიკას იმეორებდნენ თბილისის საკრებულოს ქართული ოცნების წევრები. საქართველოს ხელისუფლებას რას ედავებით? თმარ უაქ დასავარცხლის ააკაშვილს თუ წვერი რუაქ გასაპარს? გოგა, გაგ თუ გაგ შესვლის უფლება? გოგა, თუ არ არის კარგად? გოგა, დავასრულებ რა. დაპირისპირების შემდეგ თბილისის საკრებულოს სხდომაც ნაციონალური მოძრაობის წევრების გარეშე გაგრძელდა. კარგი, ეხა რა ხდება აქ? ის კი არ არის, დატოვე დარბაზი და გვაცადე აქ. არ მოაწყო აქ ისა, რა ქვია, ლილე, კარგი ეხა რა.